რომელიც ახლა რო ყოველწიან დადებას წერდა დაფაზე და ხან წამოწოლი წაიკითხა და ხან ფეხზე მდგარი, ხან დამჯდარი, ყველა ხან წაიკითხა და მშიერი, ხან მაპატიეთ, აი გამძღარს რო ეძახიანა გადამძღარი ყოველ გუნებაზე როგორი და იქ მე მარცვლებს ითვლიდა. მარცვლებს, იმიტომ რუასკი ვესნიკ თუ რაღაცა რა ის ორ მარცვლიანი ის უნდა შეეტანა. Სიტყვა, აი ეხლა არ ვიცი, ეხლა ძალიან მაღლა უჭირავთ სხვირი ამ ვერ ვბრისტებს, მაგრამ მე არ ვიცი რა პოეტია, პოეზია, რითმა რო არ აქვს და რითმიც რო არ აქვს.